Advokátta asociáciei თავმჯდომარეობის კანდიდატი დავით ლანჩავა რუსთავში ადვოკატებს შეხვდა. შეხვედრაზე ადვოკატებს ახალი ინოვაციური პროექტები წარუდგინეს. დავით ლანჩავა აცხადებს, რომ პროექტებმა ადვოკატების მოწონება დაიმსახურა. კოლეგებთან შეხვედრაზე მან სამომავლო თანამშრომლობაზეც გაამახვილა ყურადღება. საკმაოდ საინტერესო აუდიტორია ჩვენი კოლეგები, გავცვალეთ ინფორმაციები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მოწონება დაიმსახურა ჩვენმა ახალმა პროექტმა, ახალმა ინოვაციურმა პროექტებმა. ძალიან გმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით და მაქსიმალურად ვეცდებით ვითანამშრომლოთ უსთაველ ადვოკატებთან, ჩვენს კოლეგებთან, რათა ერთად გავაუმჯობესოთ ჩვენი ყველას დიდი ერთობლივი ოჯახი, ადვოკატთა ასოციაცია. პროგრამა და პრეზენტაცია თავიდან ბოლომდე იყო საინტერესო. ხედვები, რომელიც აქვს ბატონ დავითს, არის ჩემი აზრით ინოვაციური და სწორედ ის, რაც დღესდღეობით ჭირდება ადვოკატთა ასოციაციას, პირველ რიგში ეს არის გახსნილობა, რადგანაც ადვოკატთა ასოციაციის საქმიანობა ჩემი აზრით ჩართული უნდა იყოს, რაც შეიძლება ბევრი, მაქსიმალურად ბევრი ადვოკატი. გარდა ამისა, უნდა იყოს ღია მართველობა თავად ასოციაციაში.